რა თქმა უნდა, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს შერკინებას, ჩემო სოფო. მოკლედ, ამ თამაშს ქვია, ისეთი ვითარება ეხლა ჩვენ ქვეყანაში, შენ კარგად მოგეხსენება, რომ ნუ რაღაცა გამოსავალი ვიპოვოთ. ჩვენ მოვიფიქრეთ 10 ცერი ანტივაქსერი. 10 ცერი ანტივაქსერი. პირდაპირ ანტივაქსერს დაინახავ, გლაცა, გლიჩე და აიცრა, ვსიო, ეგ არის. ამაში შევეჯიბროთ, ამის რეპეტიცია გავიაროთ. მაშ ასე, თამაში 10 ცერი ანტივაქსერი. 10 ცერი ანტივაქსერი. ჩვენი გუნდი იქნება წითლები. ჩვენი გუნდი იქნება მწვანეები. ხომ არ დაიწყებ? მე დავიწყებ, ბარემ. მოდი ესე, ქულების უთხრათ. ესე იგი, მკლავზე ნებისმიერ ადგილას მოხვედრილი დარცი ნიშნავს ერთ ქულას, მაგრამ მწვანე რგოლში თუ მოხვდება, არის ხუთი ქულა. ხო. სამ-სამის როლა გვაქვს და ორ წრეს ვაკეთებთ. რაღაცებს ხო ვაკეთებენ ხო? მაგას, ოღონდ მანდ მაგას არ აკეთებ. ფილმებში გაქვთ? ხო, ერთი ქულა, ისროლე სამივე. იდი ყოჩაღ, ყოჩაღ. და შიგნით მოხვედრილი რამდენი ქულაა? შენ ხუთი ქულა. ეს ანტივაქსერი, ეს ერთი დოზა. რობინ, მიდი შენ. ეხლა მეორე დოზა. პანიკო. შენ ახარ ჩვენი გუნდი. და თქვენ წინაშეა ბუსტერი. ხუთი ქულა დაცვა. ოიცადე. დააბადულობდეთ. მელოდეთ. ხო. ყოჩაღ ჩემო ძმაო, შენ უკვე სამგზის ვაქცინირებული ხარ. წავიდა. მე საინფორმაციო კამპანიას ჩავატარებ და შენ 10 ცერი. ტექნიკურად შენ გამმართე. რამე რჩევებს არ მისცემ ილოს? როგორ კეთდება ვაქცინაცია, რა ქნას? მე მაქვს ნანახი რაღაც ესეთ რაღაცებს აკეთებ ახლა, მაინც. კი, კაია, კაი, მიდი. აპ, საღო. აა ბიჭო! მართლა კაცი საქმე ესე დარცის პრინციპით ეს უფრო მეტი ქულა არის, მაინც ა? ქვემოთ ხო? არ გვინდა ეხა ეგ ჟილკობა. აპ! აჰა, და მესამე იქნება შუაში. აპა! სამი ქულა! სამი ქულა თქვენ და ჩვენ ექვსი. ექვსი. ჯერი ჩემზეა, მიდი ნიკო. ერთი ხუთქულიანი მეც უნდა მოუტანო გუნდს. მიდი აბა. აბა ამათი საპარპაშო რა არის პოლიტიკოსები? აი იცი ჩვენ სოფო გადაგვაქვს. ავიჭიმო, ამაყად. შანსი არა. ისე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია თუ გვიყურებს, მეგობრებო. ხო ხედავთ რა კარგ საქმეს ვაკეთებთ. მიდი. აცერი ანტივაქცერი. ყოჩაღ, არა უშავს, ერთი ქულა არის და ერთი აცრილი კაცი. აპ. ორი ქულა. ახლოს ხარ? ხუთი. აპ, ყოჩაღ! არა უშავს. კი, და კიდე ერთიც დაგვაქვს ამის მერე. ამის შემდეგ კიდე. ეს ეხლავე ამის მერე ჩვენ გვაქვს. არეალს. აბა ჩვენი სტუმარის პირველი ცდა არის. აბა რო იძახის რომ მთელი ქვეყანა უნდა აიცრასო, რას იზამს მაგის? 9-2-ის წინა. რა მე უკვე საინფორმაციო კამპანია ჩავატარე და დანარჩენი ტექნიკურად თქვენ უნდა შეასრულოთ, მაგრამ მე ეხლა უბრალოდ რაღაც ეხლა უბრალოდ ისე კონკურს გარეშე უკვე კეთილი ინიციატივის. იცი რომ მთავრდები და ამიტომ. კი. ტიტრები ამოვა. იდეაში აგრესიული უნდა ვიყო, მაგრამ ეხლა რაღაცა არ გამო წინ გაიელვე ერთი იცით რა არის? ძალიან გთხოვთ რა. აი ეს შავ ხაზს ნუ გადავკვეთავთ რა. აი რაღაც ხაზებს ნუ გადავკვეთავთ. ჩვენ გვაქვს შავი ხაზი, რასაც არ კვეთავთ. წითელი ხაზი რამდენიც გინდა გადაკვეთე, შავი ხაზი ჩვენთან. აქედან აუცილებლად? კი. ოპ! ოპა, ოჩა, მაგრამ მოხვდა ორ სხვათა შორის მაგრამ აი იქ არ მოხვდა სადაც საჭირო იყო, მაგრამ მაგრა პრიატნადაა. იმდენად ვენა უპოვეს. დიდი ქულა. ნახე სად ჩაას. ვენა ნაპოვნია. არა უშავს, ვიღაცასაც ხო ჭირდება რაღაც. აი ისა ერთი წუთი არ ისროლო რა, ის ვისაც მოხვდა არის ჩვენი მეგობარი და ზუსტად რომ აი მეორე დოზა არ ქონდა აცრილი იყო, ზუსტად მეორე დოზა არ ქონდა აცრილი და დაუტოვეთ. აი. ოკეი, წავიდა. და ერთიც დაგრჩა, ერთიც დაგრჩა რა. არა. კი, ერთიც დარჩა, ერთიც დარჩა. ერთიც დაგრჩა. ის არ ითვლებოდა რა. ტექნიკური ცუდი გასროლა იყო. იქ ჩვენ თანამშრომელს მოხვდა და მაგიტო აღარ ითვლება. არის ორი ქულა. ორი ქულა. აქვს ორი ქულა, ვანიკო? აი, აბა ისევ კიდე? რა კიდე კაცო, ეხა ჩემი ჯერია. ეხა მიყურე დაგამთავრე. მიდი რა, ეხვეწ, მოიც, არ დაგამთავრე. ცოტა იცი რა გააკეთე? ჰა, სხვაგან გავიშლე. არა, ის როგორც იცი ხო. დარცის ჰენდრიქს რო აკეთებ ხოლმე, კბილებით რო ისვრი, აი. აა, მაიცადე? მიდი კბილებით. არა, კბილებით. ოსა! არის, კარგია. თემო იზვინი. ნუ მოდი. მოდი ისევ ძველებულ ტრადიციულს მივყვები რა. ოპ, გულში ის მიყვარს. ოპ. ათამდე ავედით. ბიჭო, აი აშკარად გაუმჯობესებას ათამდე ავედით, მაგრამ ხუთი ქულით ვუწრებთ სულ კი, რაღაც. კაცო. ხო. ჩვენ რამდენი შენ ის ქულა რო გასროლა. ჩვენ ძალიან. თქვენ ხუთი გაქვთ, ჩვენ 10. ვანიკოს ხუთქულიანის დამსახურება. რა. ერთი ხუთქულიანის ამბავია, კი ბატონო. აა! ერთი, აა! ორი. დაუნდობელი ანტივაქსერების იეს! იეს! ასე სხვისი წარუმატებლობა გამხარებოდა. არ მეგონა. 8. არა, უკვე წაგებული გვაქვს. არა, ჯერ არა, არ გვაქვს ჯერ წაგებული. რატო გვაქვს წაგებული? შეიძლება სამი ხუთქულიანი გააწყათ. ერთი ხუთქულიანი. აჰა. მე არ გამოვრიცხავ. ეს არა. სქილები თუ არ გაქვს ქალური ინტუიცია შენ. <laughs> დარს თუ არის ეხლავე მინდა რომ დაგასრულოთ შანსის გარეშე მინდა რომ ისევ იმ ჯექსონის სიმღერას იხსენებ, მიდი. ერთი წუთი. მიდი. აჩა, ეგ ყველა ტრადიცია გვაქვს რომ ერთი უნდა გავახაიოთ. ესე ციყვის სტაილს აკეთებს ეხლა. ამას ეგრე ეძახი. ოპ. კარგია ნიკო, მეც ეგ მინდოდა ზუსტად. კიდე კაი შენ შემხვდი მეწყვილედ. ჰაი, ოპ! ერთი ცალი მაინც იყოს. მაინც არ უქულოდ არ დავასრულო, არ გამომივიდა ნუ თუ. მოიცა, ჩვენ მოგემსახურებით, ჩვენ არა, არა. ეს შენ უნდა აკეთებდი ამას, რასაც მე ვაკეთებ. მაგრამ შენ ხომ რისთვის ხარ ეხა? მე აღარ მე არ წაგართვი ეგ სიამოვნება. ვაიმე, ვაიმე, მოიცა ერთი წამით, ეხა უყურე რაშია საქმე. აქვთ ექვსი ქულა უკვე? შვიდი. აა, შვიდი? შვიდი ქულა, ან ერთი ხუთქულიანით მოგვიგებენ. არა, აა, შვიდი ქულა. ერთი ხუთიანით გვიგებენ? ერთი ხუთიანი თუ გაარტყეს მოგვიგებენ. აბა, და სამით გისურვებთ რომ არ გაგერტყათ. არა, ისე ორი თამაში ისედაც მოგებული აქვთ, მაგრამ. ერთი ხუთიანი გვი. ბოლო წრეები გვაქვს, ხო? აა, ნახე, ნახე, დაამუღამე. არა, საძილე არ ტერია, ძალიან კარგია, მეორე დოზა აღარ ჭირდება. დასრულდა, მეორე დოზა აღარ უნდა. საწილეში ერთი, უახლოვდება და ნუ იმაშვრებით, რა ქვია. არა უშავს ზემოთ ესე იგი? არ არის ხუთქულიანი, არა, გარეთ ზის. ეგ არის, ეგ, გარეთ არის. არა მაგარი გზა.